სათვალე ერთი ფანჯარა 9 რეგიონში. ყოველკვირეული ანალიტიკური გადაცემა. ერთად შევძლოთ რეგიონული განვითარება. განავითაროთ სოფლის მეურნეობა, გავაკონტროლოთ პოლიტიკა, გავთვალოთ ეკონომიკა, შევინარჩუნოთ კულტურა, დავძლიოთ სპორტი. გავაღოთ ერთი ფანჯარა 9 რეგიონში. უყურებთ გადაცემას სათვალეს რეგიონული მაუწყებლობის ეთერში. ამ კვირის გამოშვებაში გვექნება სამი მთავარი თემა: პროტესტი ჭიათურაში, რუსეთის დროშა 26 მაისს ბათუმში და მეცნიერების განვითარების პერსპექტივა მთლიანად საქართველოში. გასულ კვირას რეგიონები განსაკუთრებული ყურადღების ცენტრში იყო, მათ შორის აჭარა გადაყენებული განათლების მინისტრით და ჭიათურა უპრეცედენტოდ ერთსულოვანი პროტესტით. მოდით ერთად ვნახოთ, რა თანმიმდევრობით მივიდნენ მეშახტეები პროტესტის შეწყვეტამდე. რეპორტაჟი ჭიათურის ტელეკომპანიის იმერვიზიის ჟურნალისტმა ინგა ჯაჯანიძემ მოგვაწოდა. მისივე ინფორმაციით, ჭიათურაში მეშახტეებს შორის ამ დრომდე ყველაზე მაღალი ანაზღაურება გვირაბის გამყვანებს ჰქონდათ, რაც დაახლოებით 1200 ლარს შეადგენს. როგორც წესი, მეშახტეებისაგან განსხვავებით მენეჯმენტის ხელფასი 1-2-დან კიდევ უფრო მაღალია. მოკლედ, ბევრი რომ არ გავაგრძელო და საკუთარი განწყობა რომ არ დავაფიქსირო, ნახოთ რეპორტაჟი. ჭიათურაში ჯორჯიან მანგანეზში ეგრეთ წოდებულ ვახტურ რეჟიმზე მომუშავე მაღაროელები 15 მაისს გაიფიცნენ. მეორე დღეს მათ მაღაროელთა საერთო საცხოვრებლიდან ჯორჯიან მანგანეზის ადმინისტრაციული შენობის წინ გადაინაცვლეს და აქცია გამართეს. უკვე სამი დღე რო გავიდა და ვეღარაფერი შევჭამეთ და მშივრები ვიდიოდით მაღაროში, მაინდან დაიწყო. მაღაროში მიდის პაიკა და უნდა ჩამოს სიბინძურეში და მტვერში ადამიანმა, როცა შეიძლება გამოვიდეს ადამიანს დაждდეს. ისინი გარედან სიბინძურია, მაგრამ მეტი ადამიანები რო შევარჩევ, სადაც შეიძლება დავუძვენ და შევჭამ. არა, 15 წუთში უნდა შეჭამოს ადამიანმა. საკმარისად განძლოს მშო. ანუ არაპირებს დაშლას და მაშინ სანამ ხელფასი არ მოიმატებს უპირველეს სანამ ჩვენ არ ვაპირებთ მაღაროში არ დაკვაკობილდება არანაირად ფეხსა მოუწაცეთ ჩვენი აქედა. აქციის მონაწილეებს ჯორჯიან მანგანეზის სპეციალური მმართველი ნიკოლოს ჩიქოვანი შეხვდა, რომელმაც გაფიცულ მაღაროელებს ჯგუფი შექმნა და მათი მოთხოვნების მშვიდ გარემოში განხილვა შეთავაზა. აქციის მონაწილეებმა უარი განაცხადეს. საღამოს ჭიათურის მერიის წინ კარვები გაშალეს და 15-მა მათგანმა შიმშილობა დაიწყო. ჩვენ ვართ ერთი ყველა. ვითხოვთ ამ 50%-ს. ერთი ახლა ნუ ყოფენიგენი მაგას ახლა არახამდე გაიყო როგზებს და ამნაი ერთი მიგრაციის ყველას მოემატება 50 სანარიხოს მიხედვით ხა 12 საათზე ვიგიბრიანი თეატრია ხალხთან შესახვედრად გვაწყობს მაგრამ თუ ვერ შეთავდით არავინ არ გვიშლის სამოვალ და დაბრუნდებით ადგილზე უკანა. მათი მოთხოვნები ასეთი იყო: საერთო საცხოვრებელში საკვების ხარისხის გამოსწორება, ხელფასის 50%-ით გაზრდა, სადაზღვევო პაკეტის გაუმჯობესება, მძიმეწონიანი სატვირთო ავტომანქანების ქალაქში გადაადგილების აკრძალვა და გარანტიები, რომ შეთანხმების შემდეგ გაფიცულების მიმართ კომპანია დისციპლინარულ ღონისძიებებს არ გაატარებდა. მაღაროელებს 17 მაისს მერის რიგგარეში არჩევნებში მონაწილე ქართული ოცნების კანდიდატის მხარდასაჭერად ჭიათურაში მყოფი ირაკლი ღარიბაშვილი, ირაკლი კობახიძე და კახი კალაძე შეხვდნენ. მეგობრებო, ყველა ის პრობლემა, რომელიც თქვენს მიერ იყო დაყენებული, ყველა ის საკითხის გადაწყვეტა დაიწყება დღესვე. ჯორჯიან მანგანეზის მმართველი ნიკოლოს ჩიქოვანი მაღაროელებს პერმანენტულად ხვდებოდა, თუმცა ყველა შეხვედრა შეთანხმების გარეშე სრულდებოდა. მე პირველ რიგში მინდა მიმართო ჭიათურის მოსახლეობას, გავიგე, რომ პედაგოგებს დაუყენებიათ საკითხი ქალაქის დაბინძურებასთან დაკავშირებით. მინდა ვთქვა, რომ ეს საკითხი პირველი სატვირთო მანქანებით გადაადგილება ჭიათურაში აღარ იქნება, დამთავრებულია ეს პროექტი
სამუშაოები დაწყებულია და სატვირთო ტვირთის გადაზიდვა მოხდება სულ რკინიგზით, ანუ მანქანები აქ აღარ ივლის. კვების საკითხი გადაწყვეტილია და ეს გავაჟღერეთ იქაც. სადაზღვეოსთან არის ახალი პაკეტი უნდა შევემუშაოთ, თუმცა ვთვლით, რომ ეს პაკეტი ძალიან კარგი გვაქვს ჩვენ, სამწუხაროდ უნდა ვთქვა, კარგი პაკეტია იმ პირობებში, რაც დღეს არის. დაზღვეული ყავს 14,000 ადამიანი, ანუ GM-ს თლიანად, ეს არის თანამშრომლები, თანამშრომლები და მათი შვილი, ოჯახის წევრები. ხელფასების დაზე ჩვენ გავაკეთეთ უკვე განცხადებები. იმ პირობებში, რაც ჩვენ შევთავაზეთ, არის ბევრი საკითხი უკვე ინდივიდუალურად სამსახურებთან გასავლელი და ისეთ თქვით ჩვენ, რომ შეიძლება ეს და ზოგს უფრო მეტი შეეხოს, ზოგს ნაკლები, მოკლედ ამაზე ახლა ლაპარაკი არ შეიძლება. იმიტომ რომ ჩვენ ეს გავაჟღერეთ და უნდა დავждეთ და ყველაფერი მათთან ერთად გავიაროთ. გაფიცვის მეოთხე დღეს მაღაროელებთან ერთად აქციაზე მათი ოჯახის წევრებიც მივიდნენ. რამდენიმე მაღაროელმა პროტესტის უკიდურეს ფორმას მიმართა და პირი ამოიკერა. აქციის მონაწილეებს შეხვდა ჯანდაცვის მინისტრი დავით სერგეენკო, რომელმაც ჭიათურაში მედიატორი მიავლინა, თუმცა მაღაროელები მედიაციის პროცესში არ ჩაერთვნენ. მოშიმშილე მაღაროელებს შეხვდა სახალხო დამცველიც. ჩვენ კომპანიასთან უნდა უკვე ქონდა კომუნიკაცია, ჩემი წარმომადგენლები იმყოფებოდნენ, ასევე ამ საკითხს ჩვენ დღეს პირველად არ გავეცანით, წლევანდელ ადამიანის უფლებათა ანგარიშიც და წინა წლების ანგარიშიც საუბრობთ ჭიათურაში არსებულ ძალიან მძიმე ეკოლოგიურ და შრომით პირობებზე. დღეს ჩამოვედი მე პირადად რომ შევხვედროდი გაფიცულებს ჩვენ რა თქმა უნდა მანდატი სრულად არ გვაქვს ყველა იმ საკითხზე, რაზეც არის საუბარი, თუმცა არის საკითხები, რასაც სახალხო დამცველი მიაქცევს ყურადღებას, პირველ რიგში ეს ეხება შრომით პირობებს. უშედეგოდ დასრულებული რამდენიმე მოლაპარაკების შემდეგ მაღაროელები კომპანიის მენეჯმენტთან ერთად მოლაპარაკების მაგიდას მიუსხდნენ. თუმცა შეთანხმება ვერც ამჯერად შედგა და მათ 26 მაისის საღამოს ჭიათურის ქუჩებში გამართულ მორიგ მსვლელობაზე თანაქალაქელებს კიდევ ერთხელ მოუწოდეს მხარდაჭერისკენ. ჩვენ იმას ვაპირებთ, რომ ყველანაირ ზომებს მივათებთ, აწირო, შვილები გყავს, მაშინ შვილები წები გყავს და მოგდით ფშიერი ესე გვიძახეს და არავინ არ მოგდება. კარგავ ჩვენდებით. დღეს, ხვალ, ზეგ, დაილეწება ყველაფერი, აბსოლუტურად ყველაფერი, იმიტომ რომ ჩვენი მასშტაბები ბიჭები გაგვიმეტეს. 27 მაისს აქციის მონაწილეებს ადგილობრივები, მათ შორის სკოლის მოსწავლეებიც შეუერთდნენ. იმავე დღესვე ჭიათურაში ჩავიდნენ ჯანდაცვის, ეკონომიკისა და განათლების მინისტრები. შეხვედრა ამჯერად ჭიათურის მერიაში გაიმართა, რომელსაც მაღაროელთა ერთი ჯგუფი, მინისტრთა კაბინეტის წევრები, ჯორჯიან მანგანეზის წარმომადგენლები და ჭიათურას აჩხერის მიტროპოლიტი მეუფე დანიელი ესწრებოდა. შეხვედრის მიმდინარეობისას ჯორჯიან მანგანეზმა ოფიციალურად გაავრცელა ინფორმაცია, რომ თანამდებობა დატოვა ჭიათურის სამთო გამამდიდრებელი კომბინატის დირექტორმა აკაკი გურჯიძემ. შეთანხმება მიღწეულია კომპანიასა და ჩვენ შორის 25% იზრდება ეგრევე და შემდეგ 10%-დან ზემოთ მატება ხელფასი. ყველაფერი არის გადაწყვეტილი, ყველაფერია უკვე დრო ჭირდება და დანარჩენი მოთხოვნები ყველაფერი შესრულებულია. ჩვენ ვინც შიმშილობდით აუცილებლად მოგვიწევს ბიულეტენი და ჩავდგებით რა აუცილებლად ალბათ სავარაუდოდ ერთი ხვალ ან ზეგ უკვე დაიწყება მუშაობა ჩვეულებრივ რეჟიმში. შეხვედრა ამჯერად შეთანხმებით დასრულდა. ჩვენ გქონდა ძალიან დიდი სურვილი, რომ ორ მხარეს კომპანიას და დასაქმებულებს გამოენახათ საერთო ენა და მისულიყვნენ კონსენსუსამდე. ჩვენ მოუწოდებდით მათ ამისკენ თავიდანვე. ვინაიდან ეს პროცესი გაჭიანურდა, ჩავთვალეთ, რომ აუცილებელი იყო ჩვენი ჩამოსვლა და როგორც მედიატორების ისე ჩართვა ამ პროცესში. მაგრამ ხაზი მინდა გაუსვა, რომ ეს საერთო გამარჯვება და ეს შეთანხმება შედგა პირველ რიგში ჭიათურლებს და კომპანიას შორის. ეს მათი ერთობლივი თვითშეგნების, მათი პასუხისმგებლიანი მიდგომის შედეგია. მე ვფიქრობ, რომ ეს იყო სამართლიანი მოთხოვნები, ასევე მინდა მადლობა გადაუხადო ამ ხალხს იმისთვის, რომ ადამიანურად ძალიან კორექტულად გააკეთეს ყველაფერი და არ გარიეს ამაში არანაირი სახით
პოლიტიკა, რაც ძალიან დასაფასებელი არის, ისინი შედეგზე იყვნენ ორიენტირებული და შედეგი დიდწილად მიიღეს. არა საბოლოოდ, მაგრამ პროტესტის ფორმა გადავიდა მოლაპარაკების ფორმაში, კომპანიამ მთელი რიგი ნაბიჯები გადადგა, ისევე როგორც რა თქმა უნდა ჩვენ და ნამდვილად ჯერა რომ ამ ხალხის სამუშაო პირობები, ისევე როგორც ქალაქის ეკოლოგია მნიშვნელოვნად გაუმჯობესდება. 25%-ით მოემატებათ ხელფასი ეხლავე რეორგანიზაციის შემდეგ, მაგრამ არა უგვიანეს 1 ივლისისა. არა უგვიანეს, თორე შეიძლება ხვალაც, როგორც კი მორჩება და ეს არის ტექნიკური სამუშაო, 1 წლის თავზე მოემატება 10% და ეს ყველაფერი იწერება ეხლა ხელშეკრულებაში. რესურსი მოლაპარაკების, მაგიდასთან დაждომის და შეთანხმების სულ არის და ეხლაც არის და ეხლაც მოხდა, დამთავრდა, გილოცავთ ყველას. ძალიან რთული დღეები გადაიტანა ჭიათურამ, კომპანიამ, აქვე მინდა აქციონერებსაც დიდი მადლობა გადაუხადო, იმიტომ რომ ძალიან რთული გადაწყვეტილება მიიღეს. ჩვენ ზევით ვილაპარაკეთ სოციალურ საკითხებზე, ანუ ხელფასებზე და მათ სოციალურ საკითხებზე, თუმცა რაც ჩვენ რეალში იყო ის საკითხები, რაც ჭიათურისთვის გაკეთდება, კიდევ ერთხელ ვადასტურებ, ეს მოხდება. ეს არის დასუფთავება, პარკში მონაწილეობა, მშენებლობაში და ასე შემდეგ. აქციის დაწყებიდან მე-14 დღეს ჯორჯიან მანგანეზმა გაფიცული მაღაროელების ყველა მოთხოვნა დააკმაყოფილა. ჩვენი საბაზო სკოლა 9 კლასი ყავს, 1 კლასი საერთოდ არ ამყავს, მე-4 კლასელი არ ამყავს საერთოდ, 3 კლასში თითო ბავშვი მყავს. ამ მდგომარეობის მიხედვით ალბათ დამრჩება სკოლაში ან 11-13 მოსწავლე, მეტი აღარ. ქალაქებისა და სოფლების მოსახლეობისგან დაცლის ერთ-ერთი მიზეზი სუსტი, უფულო და უქონელი ადგილობრივი თვითმმართველობებია. დაიწყე რეფორმა, უთხარი კი დეცენტრალიზაციას, თვითმმართველობის დროა. საპარლამენტო ცხოვრებაში მოქალაქეების ჩართულობის გასაძლიერებლად ახალი რეგლამენტით. 300 მოქალაქეს შეუძლია პარლამენტში პეტიციის წარდგენა, მათ შორის ელექტრონულადაც. ელექტრონულად არის შესაძლებელი პეტიციებზე ხელმოწერა. განსახილველ კანონპროექტებთან დაკავშირებით მოქალაქეებს შეუძლიათ პარლამენტის ვებგვერდზე დატოვონ კომენტარები, რომლებიც განხილვამდე კომიტეტის თავმჯდომარეს წარებდინება. სტაბილურ დემოკრატიას სჭირდება ძლიერი პარლამენტი. 26 მაისი რუსეთის დროშებით ბათუმში საბავშვო ფესტივალი და თანამდებობიდან გადაყენებული მინისტრი ინგა შამილიშვილი, რომელიც ქვეყნის დამოუკიდებლობის დღეს საბავშვო ფესტივალზე რუსი მონაწილეების დროშების ფრიალს შეეწირა, გასულ კვირას არაერთ გზის ახსენეს და არაერთ კონტექსტში. საზოგადოება არ ამართლებდა მას, თუმცა მთავრობასაც მისი გადაყენება ხელსაყრელი მომენტის გამოყენებად ჩაუთვალა. ასევე გაურკვეველი დარჩა სამაგალითოდ დასჯილი აჭარის განათლების მინისტრის ფონზე. იგივე ქმედების გამო მთავრობის სხვა რატომ არ დაატყდა ბათუმის მერიას, რომელიც ასევე იყო ფესტივალის ორგანიზებაში ჩართული. მოკლედ, არც ისე ცალსახა ამბავი და მოდით ვნახოთ TV25 ჟურნალისტის ინტერვიუ აჭარის მთავრობის თავმჯდომარესთან. ბატონო თორნიკე, პირველ კითხვას დაგისვამთ. საკმაოდ საინტერესო არის ფორმა, რა ფორმითაც მოხდა ინგა შამილიშვილის გათავისუფლება, როგორც უკვე ყოფილი მინისტრი ამბობს, მან ამის შესახებ ტელევიზიით გაიგო. რატომ არ ჩათვალეთ საჭიროდ პრეტენზიები ჯერ მისთვის გეთქვათ და ამ ადამიანს ეკრანის საშუალებით არ გაიგო გათავისუფლების შესახებ? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. თქვენს პირველ კითხვასთან დაკავშირებით მე დღეს უკვე გავაკეთე განმარტება, დაზუსტება და მინდა კიდევ ერთხელ გავიმეორო. გუშინ ჩვენი ქვეყანა ზეიმობდა ძალიან მნიშვნელოვან დღეს, დამოუკიდებლობის დღეს, რომელიც არის ჩვენი წინაპრების, ჩვენი გამოჩენილი ადამიანების ბრძოლით და თავგანწირვით მიღწეული შედეგი. შესაბამისად, ბათუმში ჩვენ გვქონდა საკმაოდ სამწუხარო ფაქტი, რომელიც რიგი ობიექტური თუ სუბიექტური მიზეზების გამო იყო ძალიან სამწუხარო პირველ რიგში ჩემთვის.
და ბუნებრივია ამ ყველაფერთან დაკავშირებით, ისევე როგორც სხვა ყველა შემთხვევაში, შეცდომის ან გადაცდომის შემთხვევაში არის მყისიერი რეაგირება, როგორც გუნდის შიგნით, ასევე ბუნებრივია ჩემი მხრიდანაც. სწორედ ამ ფაქტორების გათვალისწინებით დაახლოებით 1 საათის განმავლობაში მე გუშინ აღნიშნული ფაქტის შემდეგ მოვახდინე ანალიზი კონკრეტული პასუხისმგებლობის შესახებ და ამ ანალიზის საფუძველზე მივიღე ის გადაწყვეტილება, რაც მივიღე. კადრებში ჩანდა ასევე ალექსანდრე დავითაძეც. ორგანიზატორებში ასევე მხარდამჭერებში ასევე იყო ბათუმის მერიაც. რატომ აღმოჩნდა ინგა შამილიშვილი ერთადერთი, ვის მიმართაც გაატარეთ თქვენ ეს ზომები? პოლიტიკური პასუხისმგებლობის ნაწილში ეს იყო გუშინდელი გადაწყვეტილება, რაც შეეხება ზოგადად საკითხს და ზოგადად ფაქტის ირგვლივ მოკვლევას, ანალიზს, ეს გრძელდება და ბუნებრივია ყველა მიიღებს შესაბამის შენიშვნას, ან ყველას მოუწევს შესაბამისი პასუხისმგებლობის აღება, თუ იქ გამოიკვეთება სხვა პასუხისმგებლობებიც. თებერვალში თქვენ იყავით განათლების სამინისტროში და წარადგინეთ ალექსანდრე დავითაძის კანდიდატურა, მაშინ ძალიან ბევრჯერ ახსენეთ სიტყვა მკაცრად და მაშინ ინგა შამილიშვილს თქვენ მუშაობის ტემპი დაუწუნეთ. ხომ არ ელოდით სასურველ დროს იმისთვის, რომ მომხდარიყო ის, რაც მოხდა გუშინ? მე ბუნებრივია თქვენი კონსპირაციების ლოგიკაში გამიჭირდება გამოყვეთ, მაგრამ ვიტყვი შემდეგ. და თქვენ ნახეთ, რომ რამდენიმე საათის წინ საკრებულოშიც მოხდა შესაბამისი გადაწყვეტილების მიღებაც. ყველა მინდა იცოდეს, რომ ყველა ადამიანის, ყველა თანამდებობის პირის მიმართ ჩვენ ვართ თანმიმდევრულობი, ამავე დროს ბოლომდე ვიცავთ კანონს და კანონის მოთხოვნებს, რაც შეეხება მუშაობის ტემპებს, კონკრეტულ საქმიან შენიშვნებს, ბუნებრივია ეს ადრეც ყოფილა და ეს გაგრძელდება. ვინაიდან ჩვენი მთავარი ამოცანა არის მაქსიმალურად ეფექტური და გამართული საჯარო უწყებები, მაქსიმალურად ეფექტური რეაგირება მოსახლეობის საჭიროებებზე. და განსაკუთრებით მინდა ამ შემთხვევაში გამოვყო განათლების სამინისტრო და ზოგადად განათლების რეფორმა, რომელიც ბატონი პრემიერ-მინისტრის მხრიდან იქნა დაანონსებული რამდენიმე თვის წინ. ეს არის მართლაც ეროვნული იდეა და ამ იდეის რეალიზებას მოხმარდება ჩვენი ქვეყნის ბიუჯეტის მეოთხედი. შესაბამისად, ზოგადად ეს სექტორი, განათლების რეფორმა საჭიროებს ძალიან ეფექტურ ოპერატიულ მიდგომებს და ყველა ჩვენ ვალდებული ვართ, რომ ამ ეროვნული იდეის ხორცესხვას ხელი შეუწყოთ და არც ერთმა თანამდებობის პირმა არ უნდა დაზოგოს დრო, არ უნდა დაზოგოს რესურსი, რომ ეს იდეა განხორციელდეს ძალიან თანმიმდევრულად შეუქმნელად. ბატონო თორნიკე, აქვე გავიხსენებ 4 თვის წინანდელ ამბებს, როდესაც თქვენ ინგა შამილიშვილს მაშინ მიეცით კონკრეტული დავალება იგივე ტემპის მატებასთან დაკავშირებით, ახალგაზრდული პროექტების განხორციელებასთან დაკავშირებით, შეასრულა თუ არა მან ეს დავალებები? მინდა კიდევ ერთხელ გითხრათ, რომ გუშინდელი ჩემი გადაწყვეტილება პირდაპირ კავშირში არის გუშინ მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით. რაც შეეხება თუმცა რატომ არ მოხდა პასუხისმგებლობების გადანაწილება სხვებზეც? და არა მარტო განათლების მინისტრთან, არა მარტო განათლების მინისტრთან, მე ძალიან რეგულარულად მაქვს როგორც შეხვედრები, ასევე საქმიანი მსჯელობა, ამ მიმართულებით იყო გარკვეული გამოწვევები, თუმცა ყველა მინისტრმა იცის ჩემი დავალება, რომ საქმე უნდა შესრულდეს და დავალებები უნდა შესრულდეს ზედმიწევნით ჯეროვნად, ისე როგორც ეს არის მოლოდინი საზოგადოებაში, ისე როგორც კონკრეტულ სფეროს ეს ესაჭიროება. თქვენ მაშინაც ახსენეთ, როდესაც სტუდიაში ჩვენთან სტუმრად იყავით 4 თვის წინ, რომ ყველა საჯარო მოხელემ დავალება ფრიაძე უნდა შეასრულოსო. ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ შამილიშვილმა ფრიაძე ვერ შეასრულა დავალებები? მე მგონი აქ ძალიან მარტივი პასუხია. დავალება არ გულისხმობს ზოგადად მხოლოდ რეფორმის ნაწილს. გუშინდელი დავალებაც ალბათ დამეთანხმებით, რომ იყო ამ კონკრეტული ღონისძიების ჯეროვნად დაგეგმა, ორგანიზება, ისე რომ ეს არ გამოიწვევდა გარკვეულ უხერხულობებს ჩვენს ქალაქში და დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით არ მოხდებოდა ამ ტიპის ნებათაღელვის გამოწვევა. ოპოზიცია უკვე ალაპარაკდა ამ ფაქტზე, ამბობენ, რომ შამილიშვილი იყო განტევების ვაცი და ეს არის თქვენი მხრიდან მცდელობა იმისა, რომ პატარაძის მიერ დატოვებული კადრები საკუთარით ჩაანაცვლოთ. რა სიტყვით ამასთან დაკავშირებით? ყველა თანამდებობის პირს, ყველა საჯარო მოხელეს, ბუნებრივია ჩვენ ვაძლევთ მაქსიმალურ ხარდაჭერას და ვცდილობთ, რომ მათ მივეხმაროთ მათი ვალდებულებების კეთილსინდისიერად ჯეროვნად შესრულებაში, ამავე დროს
მოვველით, რომ ეს ვალდებულებები იქნება შესრულებული, როგორც წეგან თქვენ აღნიშნეთ, ფრიადზე. შესაბამისად, მე ახლა ოპოზიციის განსაკუთრებით ნაცმოძრაობის კონკრეტულ ჭორებს, ვერსიებს ვერ ავყვები, ვინაიდან ამისთვის არც დრო და არც სურვილი არ არსებობს. რაც შეეხება მაგათ ვერსიებს, მათ ალტერნატიულ მთავრობაში, ალტერნატიულ მინისტრებთან შეუძლიათ ამ ვერსიების დეტალური ანალიზი და განხილვა. ჩვენ გავაკეთებთ საქმეს და ამ განათლების რეფორმას ბუნებრივია მივიყვანთ ბოლომდე. თუმცა თვითონ შამილიშვილი ბატონო თორნიკე ამაში ხედავს მიზეზის ნახვის მცდელობას, მან განაცხადა, რომ მიზეზის ნახვა ყოველთვის შეიძლება. ეს ალბათ ქალბატონ ინგა შამილიშვილთან უნდა გადაამოწმოთ. ჩვენ ვცადეთ მასთან დაკავშირება, სამწუხაროდ ვერ მოვახერხეთ. ხარით და გავიმეორებ, რომ გუშინდელი გადაწყვეტილება, რომელიც იქნა მიღებული დაახლოებით 1 საათის ანალიზის შემდეგ, პირდაპირ კავშირშია იმ სამწუხარო ფაქტთან და აქ ბუნებრივია იქნა შეცდომა დაშვებული და ამ შეცდომაზე დადგა კონკრეტული თანამდებობის პირის პოლიტიკური პასუხისმგებლობა. შეხება კანდიდატურებს, თქვენ ყოველთვის ახსენებთ, რომ ყველა უწყებაში უნდა იყოს ახალგაზრდული სისხლი. ხომ არ ნიშნავს ეს იმას, რომ განიხილება სამომავლოდ ალექსანდრე დავითაძის კანდიდატურა და მისი კანდიდატურა იქნება პრიორიტეტული? რაც შეეხება კანდიდატურებს, ძალიან მალე, ისე როგორც ამას კანონი ითვალისწინებს, თქვენს და საზოგადოებასაც ჩვენ წარმოვიდგენთ ძალიან კომპეტენტურ, კეთილსინდისიერ ადამიანს, რომელიც შესაძლოა იყოს ქალბატონიც მათ შორის და ბუნებრივია ყველასთვის ცხადი გახდება, რომ ის ლოგიკა ხომ არ მოიაზრება თეონა ბერიძის კანდიდატურა? გამოდიოდა საზოგადოებაში, რომ ეს იყო წინასწარ ჩაფიქრებული კონკრეტული სქემა მინისტრის ცვლილებასთან დაკავშირებით, ამ კონკრეტულ ეჭვებსაც გააქარწყებს. ასე რომ მიუხედავად თქვენი ინტერესისა კონკრეტულ პირთან დაკავშირებით. ხომ არ მოიაზრება თეონა ბერიძის კანდიდატურა ბატონო თორნიკე? ფიქრობ რამდენიმე დღე დალოდება მოგვიწევს ყველას. მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ მაცნეს კითხვებს რეგიონის პირველი პირი თორნიკე რიჟვაძე პასუხობდა. მე აქვე გეტყვით, რომ ჩვენ ინგა შამილიშვილთანაც ვცადეთ დაკავშირება და მისი პოზიციის მოსმენა, თუმცა იგი ჩვენს სატელეფონო ზარებს მთელი დღის განმავლობაში არ პასუხობდა. ევროპაში ახალი სამუშაო ადგილების 85%-ს მცირე და საშუალო ბიზნესი ქმნის. საქართველოს შეუძლია მეწარმეობის ხელშეწყობა გააუმჯობესოს. ამისთვის ევროკავშირი და საქართველო ერთად მუშაობენ. დაუახლოვდა ევროპას ნიშნავს უკეთეს ბიზნეს გარემოს, ინოვაციებს, განათლებას, ფინანსებზე წვდომას, რაც ევროკავშირის მხარდაჭერით საქართველოსშიც შესაძლებელია. გახდი ევროპული სივრცის ნაწილი, თავად აწარმოე და დაასაქმე სხვა. ევროპა ჩვენ გვერდით მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებისთვის. მეცნიერული კვლევები ეკონომიკური განვითარების საფუძვლად. როგორია მეცნიერული კვლევების შედეგების კომერციალიზაციის მაჩვენებელი? ხორციელდება თუ არა მონიტორინგი მეცნიერული კვლევების შედეგების გამოყენებასა და მდგრადობაზე? როგორია საერთაშორისო არენაზე საქართველოს მეცნიერების როლი და რა სფეროში აქვს საქართველოს ავტორიტეტი? მეცნიერება და ევროინტეგრაცია. ევროპის დროის მთავარი თემა. გადავინაცვლოთ სხვა სტუდიაში. ევროპის დროით 2014 წელს ასოცირების შეთანხმების დადებით საქართველოში ევროპასთან აქტიური დაახლოება, ასოცირების პროცესი დაიწყო. სოციალური პროგრესი, ეროვნული ბიზნესის და ვაჭრობის განვითარება, თითოეული მოქალაქის ღირსეული დასაქმება. ეს ასოცირების შედეგი უნდა გახდეს. დოულათი, კეთილდღეობა, უსაფრთხოება, სახელმწიფოს გონივრული პოლიტიკით ასოცირება ამ მიზნამდე მიგვიყვანს. ვიყურეთ და გვისმინეთ. თქვენთვის კონრად ადენაუერის ფონდი და ასოციაცია ევროპის დროით. მოგესალმებით, რეგიონული მაუწყებლობის ეთერში თქვენ უყურებთ და უსმენთ რუბრიკას ევროპის დროით. თუ კი გაინტერესებთ, რამდენად დაუახლოვდა ქართული სტანდარტი ევროპულს, რა კეთდება ქვეყნის დემოკრატიზაციისთვის, წარმოების გაზრდისთვის, ჩვენი კეთილდღეობისთვის. უყურეთ რუბრიკას ევროპის დროით. თქვენთან ერთად არის კონრად ადენაუერის ფონდი და ასოციაცია ევროპის დროით.
დღეს ევროპის დროში ვსაუბრობთ მეცნიერების და ევროპული ინტეგრაციის შესახებ. სტუდიის სტუმარია შოთა რუსთაველის საქართველოს ეროვნული სამეცნიერო ფონდის დირექტორი ზვიად გაბისონია. თუმცა ვიდრე კონკრეტულ კითხვებზე მივიღებთ პასუხებს, გაგაცნობთ მცირე ინფორმაციას, რომელიც ვიმოდევნობ, რომ საინტერესო იქნება. მეცნიერების მნიშვნელობა ხაზგასმულია ასოცირების შეთანხმების თითოეულ კარსა და თავში. ევროპული ინტეგრაცია განვითარებას და პროგრესს ფაქტობრივად არ განიხილავს მეცნიერების გაძლიერების გარეშე. იქნება ეს ვაჭრობა, ტექნიკური რეგლამენტები, გარემოს დაცვა, შრომითი პირობები, ენერგეტიკა, ტრანსპორტი, ინტელექტუალური სამართალი, სუფთა ტექნოლოგიები და სხვა. მეცნიერების განვითარება მოითხოვს განათლების ძლიერ და ეფექტურ პოლიტიკას, მეცნიერთა ხელშეწყობას, მეცნიერების და იმ მიმართულებების მხარდაჭერას, რომელიც სახელმწიფოსა და ხალხის ცხოვრების დონისა და კეთილდღეობის ზრდის განმაპირობებელია. მეცნიერება ძვირად ღირებული სფეროა, სწორედ ამ ძვირად ღირებულ, თუმცა განვითარებისთვის აუცილებელ მეცნიერების სფეროზე ვისაუბრებთ დღეს. სტუმარი კი შეგახსენებთ გახლავთ საქართველოს ეროვნული სამეცნიერო ფონდის დირექტორი ზვიად გაბისონია. ჩვენ აღნიშნეთ, რომ მეცნიერება არის ერთ-ერთი მიმართულება, რომელიც ხაზგასმით არის აღნიშნული ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმებაში. ეს არის მიმართულება, რომელიც განსაზღვრავს ქვეყნის ნებისმიერი სფეროს წარმატებას და ასევე ვთქვით, რომ არის ძვირად ღირებული მიმართულება, რომლის დაფინანსებასაც ალბათ უფრო მეტი სახსრები ჭირდება, რომელიც იმასთან შედარებით ვიდრე დღეისათვის ჩვენ გვაქვს გამოყოფილი. საინტერესო იქნებოდა დღეს ბიუჯეტით რა თანხა არის გამოყოფილი საკუთრივ თქვენი ფონდისთვის, რითი ეხმარებით, რა ოდენობის თანხით ეხმარებით თქვენ მეცნიერების განვითარებას ქვეყანაში. ზოგადი სურათი რომ წარმოვიდგინოთ, მეცნიერება დღეს დაახლოებით 70 მილიონით ფინანსდება. აქედან რუსთაველის ფონდს უკავია დაახლოებით ნახევარი ბიუჯეტის, კერძოდ 33 მილიონ 180,000 ლარი გახლავთ ის ბიუჯეტი, რაც სახელმწიფო ბიუჯეტიდან ვიღებთ და მუშაობთ ორი მიმართულებით. პირველი გახლავთ სამეცნიერო კვლევების დაფინანსება და ეს ბიუჯეტის აბსოლუტური უმრავლესობა 33 მილიონ 180,000 ლარიდან 32 მილიონი ხმარდება მთლიანად სამეცნიერო კვლევების დაფინანსებას და ასევე ნაწილი ხმარდება მეცნიერების პოპულარიზაციას. ბატონ ზვიად, თქვენ გასულ ინტერვიუებში აღნიშნავდით 2018 წლის შეჯამებისას ამბობდით, რომ თქვენი ფონდი შეისწავლის, დააკვირდება და გააკეთებს ანალიზს იმ პროექტებისას, რაც დაფინანსდა 2018 წლის განმავლობაში, აქედან გამომდინარე გამოიკვეთებოდა 2019 წლის პრიორიტეტები. საინტერესოა დაფინანსების ანალიზისას და პროექტების შეჯამებისას რა მონაცემებს ხედავთ თქვენ, რისი გაზიარება შეგიძლიათ, რა მიმართულება საჭიროებს დაფინანსების გაზრდას, რომელი მიმართულება არის დეფიციტური და უფრო კარგი იქნებოდა იმ მიმართულებით გაძლიერებულიყო მცდელობები, ახალგაზრდების ინტერესები უფრო გაღრმავებული იყო. იცით რა, ორად გავყოთ ეს საკითხი. პირველი გახლავთ თვითონ ქვეყნისთვის რომელია ყველაზე მნიშვნელოვანი სამეცნიერო პრიორიტეტები, ამაზე მთავრობა მუშაობს, მე ძალიან ინტენსიურად მუშაობ ამ საკითხზე და უახლოეს პერიოდში ალბათ განვაცხადებთ სამეცნიერო პრიორიტეტების შესახებ, ხოლო რაც შეეხება თავად ფონდის პრიორიტეტი, რა თქმა უნდა ის ძირითადად ორიენტირებული იქნება ქვეყნის მიერ განსაზღვრულ სამეცნიერო პრიორიტეტებზე. რაც შეეხება თქვენს კითხვაზე პირდაპირ პასუხს, რა თქმა უნდა, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ფუნდამენტური კვლევების მიმართულებით ძალიან წარმატებულია ფიზიკის მიმართულება, ძალიან წარმატებული აღმოჩნდა ბიოლოგია და ბიოტექნოლოგიების მიმართულება, ასევე წარმატებული შედეგები გვაქვს აგრარულ მიმართულებაში. ბოდიში რომ გაწყვეტიებთ, უბრალოდ მაყურებლისთვის რომ უფრო გასაგები იყოს, რას გულისხმობთ წარმატებული აღმოჩნდა მაგალითად ბიოფიზიკის მიმართულება? რა ციფრები გაძლევთ ამ დასკვნის გაკეთების საშუალებას? არსებობს ორი ტიპის კვლევები. ერთი წმინდა ფუნდამენტური ანუ თეორიული ტიპის კვლევები, რომელსაც ვერ ექნება კომერციული ეფექტი, მაგალითად შეგვიძლია ვთქვათ იგივე მათემატიკა, შეგვიძლია ვთქვათ ფიზიკა, ქიმიის რაღაც ნაწილი და ასე შემდეგ და გვაქვს მეორე ნაწილი, გამოყენებითი კვლევების ნაწილი, რომელიც შეიძლება რომ დავიდეს კომერციულ კვლევებზე. ასევე ჩვენ გვაქვს ისეთი კვლევები, რომელიც ფუნდამენტური კვლევები გახლავთ გამოყენებითი კვლევების ელემენტებით, ბიოტექნოლოგიების ნაწილი, რომელიც შეიძლება მაინც დავიდეს კომერციულ კვლევებამდე. ასე რომ ამ მიმართულებით საკმაოდ მრავალფეროვანია პროექტები. ჩვენი ბიუჯეტის ნახევარი მთლიანად ხმარდება ფუნდამენტურ კვლევებს, სადაც არ გვაქვს გამოხშირული, ასე ვთქვათ, გამოყენებითი კვლევების კომპონენტები. ამიტომ ხშირად ფუნდამენტურ კვლევებში გამოყენებითი კვლევების ელემენტებიც არის. ამავე დროს ფონდს გააჩნია ცალკე პროექტები წმინდა გამოყენებითი კვლევების მიმართულებით, ძირითადად ინჟინერიის მიმართულება, ტექნოლოგიები და ასე შემდეგ. აქაც საკმაოდ წარმატებულები ვართ. უფრო მეტი პრობლემა მე ვფიქრობ, რომ არის კომერციალიზაციის არცოდნაშიც ქვეყნისა. ეს მარტო მეცნიერებს არ ეხება, ესეთი პრობლემა ზოგადად ევროპასაც აქვს და განსაკუთრებით აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებს. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ მიმართულებით ძალიან ბევრი გზაა კიდევ გასა
სასწავლელი, მაგრამ აი როგორია დღეისათვის მაჩვენებელი კომერციალიზაციის? როგორია დღეისათვის? რა ათვლის წერტილიდან იწყებთ თქვენ სასურველი შედეგის მიღწევისთვის მუშაობას? მაგალითად, ფარმაკოლოგიის მიმართულებით ჩვენ გვაქვს რამდენიმე პროექტი, რომელიც წარმატებულია და კომერციალიზებულია. ჩვენ გვაქვს სამედიცინო პრეპარატები, მაგალითად, ქართული მეცნიერების შემუშავებული, რომლებიც პოსტსაბჭოთა სივრცეში და აღმოსავლეთ ევროპაში დღესაც იყიდება. მაგალითად, დაპატენტებულია სახელწოდებები არ მახსოვს მე ხარ რომ ფარმაკოლოგი ექიმი არ გახლავთ, ამიტომ ცოტა გამიჭირდება სახელები გითხრათ, მაგრამ რამდენიმე პრეპარატია. თუ დაზუსტება გინდა, ჩემილია რომ მოგაწოდოთ თავისთავად ეს ერთი. აგრარული ტექნოლოგიების მიმართულებით დიდი წარმატებები არ გვაქვს, თუმცა ჩვენ ვფიქრობთ ახლა ისრაელთან ძალიან საინტერესო ბარელანის კვლევით ინსტიტუტთან თანამშრომლობის აწყობას და დიდი იმედი გვაქვს, რომ მოგეხსენება ძალიან წარმატებულია ეს ქვეყანა და ამიტომ ამ მიმართულებით საკმაოდ წარმატებულ ნაბიჯებს გადავდგავთ. გარდა ამისა, ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო მიმართულებები საინჟინრო მიმართულებებით. ჩვენ 5 აპრილს გვქონდა კონფერენცია, სადაც უზრუნველყავით წარმოგვედგინა ბოლო 2 წლის განმავლობაში ყველა გამოყენებითი კვლევები. ერთ მაგალითს გეტყვი, ძალიან საინტერესოს. ჩვენმა მეცნიერებმა შეიმუშავეს მაგალითად მეწყერის საწინააღმდეგო დანადგარი, რომელიც 2013 წელს რომ ქონოდა მაგალითად ის ტრაგედია, რომელიც თბილისში ჩატარდა, გულწრფელად გეტყვით არ იქნებოდა. ადრეული შეტყობინების სისტემა თუ რაზე არის დაფუძნებული? ადრეული შეტყობინების სისტემა ზუსტად არის მეორე გამოგონება მაგალითად ეს გახლავთ კატალიზატორები, ახალი თაობის კატალიზატორები, რომელიც გაცილებით უფრო იაფიჭდება და ახლობით 2-ჯერ უფრო ნაკლები და ყველა იმ ევროპულ სტანდარტს პასუხობს, რაც კატალიზატორს ჭირდება. თქვენ იცით რომ ტექნიკური დათვალიერებების პერიოდია და შესაბამისად ავტომანქანიზმების ერთ-ერთი მოთხოვნა სავალდებულო გახლავთ სწორედ ტექნიკური დათვალიერება, კატალიზატორია, რომელიც გაცილებით უფრო იაფიჭდება, ვიდრე დღეს ბრძოლებს უჯდება და ასე შემდეგ. რა ინტერესები ჭარბობს იგივე დაათთან თანამშრომლობით სტუდენტების მხრიდან? დაადი მოგეხსენებათ გახლავთ ძალიან ცნობილი გერმანული ფონდი, რომელიც 90-იან წლების დასაწყისიდან საქმიანობს, დღემდე საქმიანობს და ის ჩვენგან დამოუკიდებლადაც აცხადებს კონკურსებს და გაცემს გრანტებს. ჩვენ ჩავერთეთ ამ პროექტში დაახლოებით უკვე მესამე წელია, 2016 წლიდან და წარმატების ინდექსი ყოველწლიურად იმატებს. მაგალითად შარჩან წარმატების ინდექსი ქონდა დაახლოებით 38%, წელს გაიზარდა 47%-მდე, ანუ პრინციპში თითქმის ყოველი მეორე დაფინანსდა, რაც რა თქმა უნდა სასიხარულოა. ჩვენ ვაფინანსებთ 50-50-ზე პრინციპით და შესაბამისად ქართულ მეცნიერებს ეს არის გათვლილი დოქტორანტებზე და ეგრეთ წოდებულ პოსტდოკებზე, ანუ ახალგაზრდა მეცნიერებზე, მათ აქვს საშუალება გერმანიაში ნებისმიერ ცნობილ კვლევით ინსტიტუტში თუ უნივერსიტეტში გაიაროს სამეცნიერო სტაჟირება. მაყურებლისთვის რომ უფრო კარგად და ნათელი გავხადოთ თქვენი ფონდის საქმიანობა და მათი მონაწილეობა როგორ შეიძლება მიხდეს მისაღები თქვენი ფონდისთვის, ანუ რა ტიპის პროექტებს ენიჭება უპირატესობა, როგორ შეიძლება მათ მოიპოვონ თქვენი ფონდის მხარდაჭერა პროცედურა, მცირე ტექნიკური დეტალებით თუ შეიძლება გავაცნოთ და რის შემდეგაც ჩვენ ტრადიციულად ეთერში გვაქვს ექსპერტის მოსაზრების დრო, დავუთმობთ ექსპერტს დროს და გავაგრძელებთ საუბარს. რუსთაველის ფონდი იმის გამო რომ ის სრულიად სახელმწიფო ფონდი გახლავთ, აცხადებს მხოლოდ საგრანტო პროექტებს კონკურსის მეშვეობით. ანუ ჩვენ ინდივიდუალური ტიპის სტიპენდიებს ან მსგავსი ტიპის გრანტებს არ გავცემთ, მხოლოდ კონკურსის მეშვეობით. კონკურსები ცხადდება ჩვენს ოფიციალურ საიტზე rustaveli.org. ჩვენ ახალ წელს წარმოვადგინეთ პრეზენტაცია ახალი საიტის, რომელიც ყველას აღიარებს, რომ არის ძალიან კომფორტული, ძალიან მარტივია, ინფორმაცია არის ხელმისაწვდომი, მეცნიერი ერთჯერადად უნდა დარეგისტრდეს ჯიმუს პროგრამაზე, ეს გახლავთ ჩვენი სამეცნიერო პორტალი, სადაც შეყავს ყველა ის მონაცემი და მეტი აღარ ჭირდება მას განმეორება, უბრალოდ აკეთებს განაცხადს ყოველ იმ კონკურსზე, რომელ კონკურსით სურს რომ მონაწილეობა მიიღოს. აუცილებელია რომ მეცნიერს, რომელსაც სურს თქვენი დაფინანსების მოპოვება, კონდეს უკვე ჩამოყალიბებული კვლევის საგანი და ამ კვლევის განხორციელებისთვის უნივერსიტეტი, სადაც მას სურს. რა თქმა უნდა, კი ბატონო, აუცილებელია ის რომელიმე ინსტიტუციასთან ერთად უნდა ახორციელებდეს, თუმცა გააჩნია კონკურსს, რა თქმა უნდა. ჩვენ გვაქვს კონკურსები, სადაც ინსტიტუცია სავალდებულო არ არის. ამავე დროს ჩვენ გვაქვს ეგრეთ წოდებული travel grant-ები, რომელსაც ფიზიკურ პირებს, ანუ მეცნიერებს ვეხმარებით სამოგზაურო გრანტის დასაფინანსებლად, რომ მონაწილეობა მიიღონ რომელიმე კონფერენციაში. ჩვენ გვაქვს მობილობის გრანტები მაგალითად, სადაც საშუალება არის, რომ როგორც საქართველოში, ისე საზღვარგარეთ კონფერენციებზე მონაწილეობა მიიღონ, ან ორგანიზება გაკეთდეს საქართველოს ტერიტორიაზე განხორციელებულ კონფერენციაში, მათ შორის უცხოელი მეცნიერების ჩართულობით. მადლობა, ვფიქრობ, რომ ჩვენ
ტელემაყურებელს, რომელსაც აქვს სურვილი რაიმე ტიპის კვლევა აწარმოოს, მაგრამ არ იცოდა ამდენი ხნის განმავლობაში რა ფორმით მოეპოვებინა ამ კვლევის განხორციელებისთვის დაფინანსება, მიიღო საჭირო ინფორმაცია. ეხლა კი ეთერში გვაქვს ექსპერტის მოსაზრების დრო, რომელსაც ტრადიციულად ყველა გადაცემაში გთავაზობთ. მოვუსმინოთ ექსპერტების მოსაზრებას და დავბრუნდეთ სტუდიაში. არსებობს მეცნიერებისთვის ევროინტეგრაციის ფარგლებში ქართული მეცნიერებისთვის შექმნილი. არსებობს მშვენიერი პროგრამა ევროკავშირის დაფინანსებული, რომელსაც ქვია ჰორიზონტი 2020. ეს პროგრამა დასრულდება გაისად და ჩვენ უკვე ვიცით, რომ 2021 წლიდან გაგრძელდება მნიშვნელოვნად გაზრდილი ბიუჯეტით. ეს პროგრამა საშუალებას აძლევს ქართულ დაწესებულებებს, პროფესორებს, მეცნიერებს, მკვლევარებს ჩაერთონ თანამშრომლობით პროექტებში მათ ევროპელ კოლეგებთან ერთად. აქვე უნდა აღვნიშნო, რადგანაც მე ერაზმუსის ოფისს წარმოვადგენ, რომ მართალია ერაზმუსის პროგრამის უშუალო მიზანი არ არის მეცნიერების განვითარება, მაგრამ ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი მხარდამჭერი ღონისძიება იმისთვის, რომ უნივერსიტეტში მომუშავე მეცნიერებმა შეძლონ კონტაქტების დამყარება თავიანთ ევროპულ პარტნიორებთან, იმიტომ რომ არსებობს უამრავი სხვა ტიპის პროექტი ერაზმუსის პროგრამის ფარგლებში, მათ შორის გაცვლითი პროგრამები, რომლებიც აი ამ პირად ურთიერთობას ხელს უწყობს. ძირითადად რა მიმართულებები ფინანსდება მეცნიერების კუთხით? არანაირი შეზღუდვა არ არსებობს, არც ერაზმუსის პროგრამაში და არც ჰორიზონტი 2020-ის პროგრამაში. დამოკიდებული არის ეს იმაზე, თუ რა ხარისხის პროექტი, საპროექტო განაცხადი იქნება წარდგენილი. თუმცა გამოცდილება გვიჩვენებს, რომ საქართველოს შემთხვევაში უფრო მეტად ფინანსდება საბუნებისმეტყველო მეცნიერებათა სფეროში შემუშავებული პროექტები. უყურებთ რუბრიკას ევროპის დროით, შეგახსენებთ საუბრობთ მეცნიერებაზე და ევროკავშირის შესახებ. ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ზვიად გაბისონია. ბატონ ზვიად, დამტკიცებულია საქართველოს განათლების და მეცნიერების ერთიანი სტრატეგია 2017-21 წლებისთვის. აქ აღნიშნულია შემდეგი: განათლებასა და მეცნიერებას აქვს სტრატეგიული მნიშვნელობა ჩვენი ქვეყნის მდგრადი ეკონომიკური განვითარებისა და კეთილდღეობისთვის. მაღალი ხარისხის განათლება და მეცნიერება არის სოციალური კონსოლიდაციის გარანტი. თუ შეგიძლიათ აგვიხსნათ, როგორ არის დაკავშირებული მეცნიერება და ქვეყნის სავაჭრო ეკონომიკური განვითარება ერთის მხრივ და მეორეს მხრივ როგორ აისახება მეცნიერების განვითარება სოციალურ ფაქტორებზე? პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ, რომ თანამედროვე მიდგომით მთელ მსოფლიოში მეცნიერება და ეკონომიკა არის ურთიერთგამომდინარე და ეხმარება მას. კერძოდ ნებისმიერ ქვეყანაში ეკონომიკა, როდესაც აფინანსებს მეცნიერებას, მეცნიერება შესაბამისად პასუხობს. სამეცნიერო კვლევების შედეგებით, ამ შედეგებით ის უბრუნებს ეკონომიკას, იმსახსრებს ნაწილობრივ მაინც, ან იდეოლოგიურად მაინც, ხო, კვლევების ნაწილში მაინც უბრუნებს ამ შედეგებს და შემდეგ ეხმარება ეკონომიკას, ეკონომიკა ისევ ეხმარება და ეს რეაქცია. როგორ არის ეს ჯაჭვი საქართველოს მაგალითზე? ეს ჯაჭვი პრაქტიკულად არ არსებობს და მთელი მთავარი გამოწვევა სწორედ ეს არის. ჩვენ ძალიან ბევრს ვსაუბრობთ, ალბათ იცით თქვენ ჩემი ინტერვიუებიდანაც და ეს არის სამინისტროს პოზიცია და სახელმწიფოს პოზიცია. ჩვენ ძალიან გვინდა რომ მეცნიერება ჩავთოთ ეკონომიკის განვითარების ნაწილში. ეს არის უმნიშვნელოვანესი, არაფერ განსაკუთრებულს ჩვენ არ ვამბობთ და არ ვითხოვთ თავისთავად. სრული კონცენტრირება მეცნიერებამ დღეს უნდა მოახდინოს იმ ნაწილისკენ, რომ როგორმე გახდეს სახელმწიფო აღმშენებლობის შემადგენელი ნაწილი. და ის არ უნდა იყოს განყენებული, რომლის დროსაც ეკონომიკა მხოლოდ ეხმარება, აფინანსებს, გამუდმებით აფინანსებს მეცნიერებას და მეცნიერებიდან უკუ ეფექტს ვერ იღებს. შესაძლოა ალბათ მიზეზი ისიც შეიძლება იყოს, რომ ჩვენ არ ვიცით რას ვაფინანსებთ, რატომ ვაფინანსებთ და რა შედეგი გვინდა მივიღოთ. ესეც არის ერთ-ერთი მიზეზი, რა თქმა უნდა. საინტერესოა ევროკავშირს რა მოთხოვნები აქვს საქართველოს მეცნიერების მიმართ. ჩვენ ვიცით, რომ ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმებაში როგორც გადაცემის დასაწყისში აღვნიშნეთ, მეცნიერება თითქმის ყველა თავში არის ხაზგასმული, მაგრამ მაყურებლისთვის რომ უფრო ნათელი იყოს, რა როლს აკისრებს და ანიჭებს ევროკავშირი მეცნიერებას და საკუთრივ საქართველოს მხრიდან რა მოლოდინი არსებობს? მოგეხსენებათ, რომ ევროკავშირი საკმაოდ საინტერესო რეკომენდაციებს გაცემს განათლება მეცნიერების მიმართულებით. ჩვენ ნაწილში ცნობილია 23 რეკომენდაცია, საიდანაც ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი, სხვათა შორის ძალიან საინტერესო რეკომენდაციებია. პირველი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რეკომენდაცია გახლავს სწორედ კომერციალიზაციასაკენ ორიენტაციის აღება, ანუ გამოყენებითი კვლევების ნაწილის კომპონენტის გაზრდა. პრაქტიკული დანიშნულებით. რაზეც სრულიად ვადასტურებთ, სრულიად ვეთანხმები და ამ მიმართულებით მივდივართ. ასევე ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა არის ურთიერთთანამშრომლობის განვითარება ინსტიტუციებს შორის. აქ არ არის ლაპარაკი მხოლოდ, თქვათ, კერძო სექტორსა და საჯარო სექტორს შორის, რომელიც ერთ-ერთი რეკომენდაციაა. აქ უფრო მტკივნეულად, ჩემი აზრით, მაგალითად აღიქმება, როცა თავად სამეცნიერო ჯგუფები არ თანამშრომლობენ ერთმანეთთან. ერთი და იგივე სამეცნიერო მიმართულების სხვადასხვა ინსტიტუციის მეცნიერები ერთმანეთთან არ თანამშრომლობენ, ეს მაშინ
როდესაც ჩვენ გვაქვს ევროკავშირის სტანდარტებიდან გამომდინარე იგივე ევროპული კვლევების საბჭოს ERC-ის კვლევის პროექტებში, იგივე Horizon 2020-ის პროექტებში წარმატების ძალიან დაბალი ინდექსი. მე მიმაჩნია რომ ერთ-ერთი გამოწვევა სწორედ ეს არის რომ შევძლოთ მეცნიერების დაახლოება, რადგან ერთიანი ძალებით უფრო მეტად შეძლებენ. როგორ გესახებათ ამის განხორციელება, იმიტომ რომ რასაც ამბობთ აბსოლუტურად გეთანხმებით და ალბათ გონივრული იქნებოდა სწორედ ამ მიზნის მიღწევა, მაგრამ პრაქტიკულად როგორ გესახებათ ამის გაკეთება, როდესაც ჩვენ გვახსენდება რომ ძალიან ხშირად ხდება დუბლირება პროექტების სწორედ იქიდან გამომდინარე რომ ურთიერთთანამშრომლობა სამეცნიერო წრეებს შორის არ არსებობს. რუსთაველის ფონდს აქვს შემუშავებული სტრატეგია, კონკრეტულ მაგალითზე რო ვთქვათ, მომავალ წელს ჩვენ დავიწყებთ სპეციალური საგრანტო პროექტების დაფინანსება, სადაც სავალდებულო მოთხოვნა იქნება, რომ კანდიდატები, ანუ ბენეფიციარები, მომავალი ბენეფიციარები აუცილებლად უნდა იყვნენ სხვადასხვა ინსტიტუციიდან. თემატიკა იქნება ერთი და იგივე, მაგრამ პარტნიორული პროექტები უხეშად რომ ვთქვათ. პარტნიორული პროექტები, სადაც აქ ცუდი არაფერი არ არის, არის ძალიან კარგი, სადაც ჩართულნი იქნებიან მათ შორის ქართული ინსტიტუციები. მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ძალიან მალე ჩვენ ამ პრობლემას გადავჭრით. ასევე საინტერესო, რადგან უნივერსიტეტებზე საუბრობდით, რა ხელშეწყობა აქვთ დღეს საქართველოში უნივერსიტეტებს და ზოგადად სამეცნიერო წრეების წარმომადგენლებს თქვენი ფონდის მხრიდან თქვენ აღნიშნეთ, რომ არსებობს პროექტები და დაფინანსების სხვადასხვა შესაძლებლობები, მაგრამ ფონდთან ერთად სახელმწიფო პოლიტიკაში ხომ არ არსებობს სხვა ხელსაწყოებიც უნივერსიტეტებში. ფაქტობრივად ჩვენ ვფიქრობთ, რომ უნდა არსებობდეს. აქამდე ასეთი ტიპის მიმართულება არ იყო, უნდა არსებობდეს სახელმწიფო განსაზღვრავს თუ არა შესაბამის სამეცნიერო პრიორიტეტებს, რუსთაველის ფონდი უნივერსიტეტებთან და კვლევით ინსტიტუტებთან ერთად დაიწყებს შესაბამის პროგრამების დაფინანსებას, რაც გულისხმობთ. პრიორიტეტების მიხედვით ჩვენ გამოვაცხადებთ გარდა არსებული კონკურსებისა, გამოვაცხადებთ თქვენ იცით რომ პრემიერმა განაცხადა გაზრდილ ბიუჯეტთან დაკავშირებით, რომელიც რა თქმა უნდა ხვედრითი წილი მეცნიერებასაც ეკუთვნის, ჩვენ ამ გაზრდილ ბიუჯეტს მოვახმართ იმ მიზნობრივ საგრანტო პროექტების დაფინანსებას თემატური პრინციპის მიხედვით, რომელიც სახელმწიფო პრიორიტეტებიდან გამომდინარეა. თანამშრომლობას რაც შეეხება, რა თქმა უნდა, ძირითადი მიმღებები ბენეფიციარები გახლავთ უნივერსიტეტები, ანუ უმაღლესი სასწავლო დაწესებულებები და მათში შემოვალი სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტები. ჩვენ რეალურად დღეს სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტების ერთ-ერთი ძირითადი დონორები გახლავართ. სრული პასუხისმგებლობით შეგვიძლია რომ ეს ვთქვათ. მოდით ახლა ჩვენ მაყურებელთან ერთად ვნახოთ სამართლებრივი სიახლეები, რომელსაც ტრადიციულად ყველა გადაცემაში ვთავაზობთ მაყურებელს და სამართლებრივი სიახლეების გაცნობის შემდეგ ჩვენ რამდენიმე კითხვით დაბრუნდებით სტუდიაში, რის შემდეგაც სამწუხაროდ ამოიწურება ჩვენი დრო, იქიდან გამომდინარე რომ დრო არის ლიმიტირებული. 2019 წლის 19 თებერვალს გაუქმდა 2018 წლის საქართველოს კანონი შრომის უსაფრთხოების შესახებ და დამტკიცდა ახალი საქართველოს ორგანული კანონი შრომის უსაფრთხოების შესახებ. შრომის უსაფრთხოების შესახებ ორგანული კანონი სრულად ამოქმედდება 2019 წლის 1 სექტემბერს. ეს გახლდათ სამართლებრივი სიახლეები, ჩვენ კი შეგახსენებთ საუბრობთ მეცნიერებასა და ევროკავშირის შესახებ, გადაცემის სტუმარი კი გახლავთ ზვიად გაბისონია. ბატონ ზვიად, თანამედროვე მეცნიერება მჭიდროდ არის დაკავშირებული ინოვაციებთან და ტექნოლოგიების განვითარებასთან. როგორი არის ვითარება დღეისათვის საქართველოში ამ კუთხით? თქვენ იცით რომ ინოვაციებისა და ტექნოლოგიების მიმართულებით მუშაობს ეკონომიკის სპეციალური სააგენტო ჯიტა ეგრეთ წოდებული, ანუ ინოვაციების ტექნოლოგიის აგენტო. საკმაოდ მჭიდრო თანამშრომლობა გვაქვს. ჩვენ გვაქვს არა მარტო მემორანდუმი და შეთანხმება, არამედ რეალურად თანამშრომლობთ. კერძოდ გამოყენებითი კვლევების მიმართულებით ჯიტას წარმომადგენლები არიან პირდაპირ ჩართული. ჩემი ამოცანა რა არის? ჩვენი ამოცანა არის ის, რომ უნდა შევძლოთ გამოვავლინოთ პოტენციალი კონკრეტული სამეცნიერო კვლევითი პროექტებისა, რომლის გამოცდილებაც რუსთაველის ფონდს მაგალითად არ აქვს. შესაბამისად, ჩვენ გვაქვს ჯიტასად მithოვნა, რომ ჩაერთონ ამ ნაწილში და გამოკვეთონ კომერციულად რამდენად ეფექტურია. მესამე ინსტიტუცია, რომელიც ამ ნაწილში იქნება ჩართული, გახლავთ საკპატენტი, რომელიც ასევე იცით. საკპატენტი ძალიან საინტერესოა იმ გაგებით, რომ ინტელექტუალური საკუთრებასთან დაკავშირებით მუშაობს დაპატენტებებზე, გამოგონებებზე, სასარგებლო მოდელებზე, ნიმუშებზე და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესო გახლავთ, რადგან მათაც ძალიან საინტერესო გამოცდილება აქვთ. ამავე დროს შესაძლებელია შემოწმდეს ესა თუ ის ეგრეთ წოდებული აღმოჩენა ან გამოგონება ხომ არ არის უკვე და თეორიულად ხომ ის შეიძლება არ იყოს დაკოპირებული, მაგრამ აღმოჩენილი იყოს, ან მეორე შეიძლება უბრალოდ მოპარული იყოს. აქედან გამომდინარე, ყველა ამის შემოწმება არის საფუძველი იმისა, რომ ინოვაციები და ტექნოლოგიები საომავლოდ განვავითაროთ. ამ მხრივ ძალიან ბევრია სამუშაო, რა თქმა უნდა, წინასწარ ვერ გავაჟღერებ, მაგრამ ჩვენ ახლა ჩვენი სამინისტროს კომპეტენციის ფარგლებში
ვამუშავებთ ახალ მოდელს კიდევ სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუციების განვითარების, რომელიც საშუალებას მისცემს სწორედ ამ ტექნოლოგიური და ინოვაციური პროექტების კიდევ უფრო მხარდაჭერას. საერთაშორისო არენაზე როგორი არის საქართველოს მხრიდან მეცნიერული მოთხოვნა? ფიზიკის მიმართულებით ჩვენ ვართ ერთ-ერთი ყველაზე წარმატებულები მსოფლიოში და ეს სრული პასუხისმგებლობით შეგვიძლია ვთქვათ. 4-ვე ყველაზე დიდ კვლევით ინსტიტუტში და ცენტრში, CERN-ში, დუბნაში, კომეტში და ფერნის სამეცნიერო კვლევით ინსტიტუტში ამერიკის შეერთებულ შტატებში ყველგან ვართ წარმოდგენილი. თუმცა ეს ალბათ აუცილებლად უნდა აღინიშნოს პერიოდი. რა პერიოდში მივიღეთ ჩვენ ეს შედეგი? იმიტომ რომ ძალიან დიდი ხნის პერიოდში, რა თქმა უნდა, ეს არის პოსტსაბჭოური სივრცის სკოლა, ასე ვთქვათ. თანამედროვე საქართველოს სკოლა, მაგრამ პოსტსაბჭოური სივრციდან ეს არის და იყო პერიოდი, როდესაც უხეშად რომ ვთქვათ, შეჩერდა ეს პროცესი, გადინება ამ მიმართულებით საქართველოს ექსპერტული მოსაზრებების შემცირდა, ახლა რა ეტაპზე ვართ? ბიოტექნოლოგიების მიმართულებით საკმაოდ წარმატებულები ვართ. ქიმიის მიმართულებით ნორმალურად წარმატებულები ვართ. მათემატიკოსები საკმაოდ ძლიერები გვყავს. ექიმები გვყავს ძალიან ძლიერები და თქვენ იცით რომ არა მარტო სამეცნიერო საქმიანობით არიან დაკავებული, უბრალოდ დღეს სამეცნიერებაზე ვსაუბრობ და ამიტომ ვამახვილებ, თორემ რეალურად პრაქტიკული საქმიანობითაც ძალიან გამოკვეთილად ძლიერი სპეციალისტები გვყავს. რასაც ნაჭირებთ ალბათ ლუგარის ლაბორატორიის გახსნამაც შეუწყო ხელი თუ კი. რა რჩება მთავარ გამოწვევად საქართველოში მეცნიერების კუთხით? რეალურად ჩვენი მთავარი გამოწვევა გახლავთ, როგორც გითხარით, სამეცნიერო პრიორიტეტების დადგენა და ამით ჩვენ გადავჭერით 30 წლიან პრობლემას, რომელიც საქართველოს აქვს და დღემდე ვერ გადავჭერით და მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ახლოს ვარ ჩვენ ამ პრობლემის გადაჭრასთან ერთი. ეს საშუალებას მიცემს, რომ ქართულმა მეცნიერებამ ახალი ცხოვრება დაიწყოს, ახალი განვითარების ეტაპი და ახალი ათვლის წერტილი გახდეს. რუსთაველის ფონდს მიეცემა საშუალება, რომ ფუნდამენტურ კვლევებთან ერთად, რომელსაც არანაირი ბიუჯეტის შემცირებას არ გეგმავთ, პირიქით განვავითარებთ კიდევ უფრო დავტოვებთ წმინდა ფუნდამენტურ კვლევებს, ხოლო აქეთა მიმართულებით უნდა განვავითაროთ გამოყენებითი კვლევები. ეს არის ყველაზე დიდი გამოწვევა, ანუ კომერციული ტრანსფერებამდე დაყვანა. ამას ჩემი ვარაუდით დაჭირდება სადღაც 3-დან 5 წლამდე პერიოდი, თუმცა მცირე გამარჯვებები აუცილებლად მოკლევადიან პერიოდებში უნდა იყოს. ჩვენ შედეგობრივი თვალსაზრისით ორიენტირებული ვართ მოკლევადიან პერიოდებზე. ჩვენ არ გვაქვს საქართველოს იმის ფუფუნება, რომ 50 წლიანი პერიოდები გააკეთოს. ყოველწლიურ რეჟიმში ჩვენ საშუალება გვექნება დავაკვირდეთ მეცნიერების განვითარებას და სწორი მიმართულებით დაფინანსების სტრატეგია დავამუშავოთ. წარმატებებს გისურვებთ ამ მიმართულებით, იმიტომ რომ სკეპტიციზმი ამ ციფრებთან და ამ გეგმებთან დაკავშირებით სამწუხაროდ საზოგადოებაში არსებობს და ალბათ ერთ-ერთი მიზეზი არის ის, რომ ჩვენ რეალურ შედეგებს ჯერჯერობით ვერ ვხედავთ, თუმცა თქვენი საუბრიდან გამომდინარე უნდა ველოდოთ ამ რეალურ შედეგებს. ჩვენ მათ ვარ დარწმუნებული, რომ ამ სკეპტიციზმს მოვსპობთ. წარმატებებს გისურვებთ. ჩვენს ტელემაყურებელს კი შევახსენებ, რომ თქვენ უყურებდით რუბრიკას ევროპის დროით, თქვენთან ერთად იყო კონრად ადენაუერის ფონდი და ასოციაცია ევროპის დროით. ევროპის დროით 2014 წელს ასოცირების შეთანხმების დადებით საქართველოში ევროპასთან აქტიური დაახლოება, ასოცირების პროცესი დაიწყო. სოციალური პროგრესი, ეროვნული ბიზნესის და ვაჭრობის განვითარება, თითოეული მოქალაქის ღირსეული დასაქმება. ეს ასოცირების შედეგი უნდა გახდეს. დოულათი, კეთილდღეობა, უსაფრთხოება, სახელმწიფოს გონივრული პოლიტიკით ასოცირება ამ მიზნამდე მიგვიყვანს. ვიყურეთ და გვისმინეთ. თქვენთვის კონრად ადენაუერის ფონდი და ასოციაცია ევროპის დროით. სახელმწიფო ჰექტრობით სასოფლო-სამეურნეო და არასასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთებს, ბუნებრივ რესურსებს და ქონებას ფლობს, რომელსაც უკვე წლებია არ გადასცემს ადგილობრივ თვითმმართველობას. შესაბამისად, მუნიციპალიტეტებს აღარ აქვს შესაძლებლობა აღნიშნული ქონება ეკონომიკური განვითარების მიზნებისთვის გამოიყენონ. ჩვენი ქალაქებისა და სოფლების ეკონომიკური გაძლიერების, სამუშაო ადგილების შექმნის მიზნებისთვის აუცილებელია სახელმწიფომ ადგილობრივ თვითმმართველობებს გადასცეს აღნიშნული ქონება. დაიწყე რეფორმა, უთხარი კი დეცენტრალიზაციას, თვითმმართველობის დროა. საპარლამენტო ცხოვრებაში მოქალაქეების ჩართულობის გასაძლიერებლად ახალი რეგლამენტით. 300 მოქალაქეს შეუძლია პარლამენტში პეტიციის წარდგენა, მათ შორის ელექტრონულადაც. ელექტრონულად არის შესაძლებელი პეტიციებზე ხელმოწერა. განსახილველ კანონპროექტებთან დაკავშირებით მოქალაქეებს შეუძლიათ პარლამენტის ვებგვერდზე დატოვონ კომენტარები, რომლებიც განხილვამდე კომიტეტის თავმჯდომარეს წარეგნინება. სტაბილურ დემოკრატიას სჭირდება ძლიერი პარლამენტი.
ევროპაში ახალი სამუშაო ადგილების 85%-ს მცირე და საშუალო ბიზნესი ქმნის. საქართველოს შეუძლია მეწარმეობის ხელშეწყობა გააუმჯობესოს. ამისთვის ევროკავშირი და საქართველო ერთად მუშაობენ. დაუახლოვდა ევროპას ნიშნავს უკეთეს ბიზნეს გარემოს, ინოვაციებს, განათლებას, ფინანსებზე წვდომას, რაც ევროკავშირის მხარდაჭერით საქართველოში შესაძლებელია. გახდი ევროპული სივრცის ნაწილი, თავად აწარმოე და დაასაქმე სხვა. ევროპა ჩვენ გვერდით მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებისთვის. მომდევნო კვირაში კიდევ უფრო საინტერესო და განსხვავებულ თემებს შემოგთავაზებთ. ახლა კი გემშვიდობებით. მადლობთ რომ გვიყურებთ. კარგად ბრძანდებოდეთ. სათვალე, ერთი ფანჯარა 9 რეგიონში. ყოველკვირეული ანალიტიკური გადაცემა. ერთად შევძლოთ რეგიონული განვითარება. განავითაროთ სოფლის მეურნეობა. გავაკონტროლოთ პოლიტიკა, გავთვალოთ ეკონომიკა, შევინარჩუნოთ კულტურა, დავძლიოთ სპორტი. გავაღოთ ერთი ფანჯარა 9 რეგიონში.